მოგესალმებით მეგობრებო, როგორც წინა ვიდეოში შეგვიძლით, დღეს ჩვენ განვიხილავთ დნიპროს კუთხსახე GS100-ს. ეს კონკრეტული მოდელი არის 1000 ვატიანი სიმძლავრით, აქვს 11000 მაქსიმალური ბრუნი. ეს მოდელი არსებობს როგორც სიჩქარეებით, ასევე სიჩქარეების გარეშე. დღეს ჩვენ განვიხილავთ უსიჩქარეებო მოდელს. პირველ რიგში საინტერესო იქნება შიგნეულობა, როგორ გამოიყურება ამ ხელსაწყოში. როგორც დნიპროემში ამბობენ, მათი ფირმის ბარგალკებს აქვს მტრისგან, მცირე ნაწილაკებისგან და გადახურებისგან დაცვა. რაც ძალიან კარგი ფუნქცია. ასევე ამბობენ, რომ მათი ფირმის კუთხსახეები ზუსტად და სტაბილურად მუშაობს მაღალ დატვირთვაზე. ასევე ამბობენ, რომ ძრავს აქვს არმირებული დაცვა. ამ ყველაფერს ჩვენ რა თქმა უნდა გავივლით დღეს დეტალურად. ჩავხედოთ შიგნეულობა როგორ გამოიყურება. ეს ხელსაწყო არ არის ახალი და ახლობით 2 თვის ნამუშევარია უკვე და ცოტა დაბინძურებული ბუნებრივია არის. ნახოთ ჩოთკები როგორ მდგომარეობაშია. საინტერესო იქნება ამის ნახვაც. ჩოთკებს პრინციპში არ ეტყობა მაინც და მაინც ნამუშევრობა. პრინციპში არც უმუშავია დიდი ხანია. ორ თვეში ბევრს ვერაფერს მოასწრებდა. არ არის ეს პროფესიონალური ხელსაწყო, როგორც დნიპროემში განვიმარტეს. თუმცა ჩემი პირადი დამოკიდებულებით ვიტყოდი, რომ პროფესიონალურ ხელსაწყოებთან უფრო ახლოს არის, ვიდრე სამომხმარებლო ხელსაწყოებთან, სამოყვარულოებთან, ასე ვთქვათ. ჩოთკი ცოტა წინააღმდეგობას გვიწევს, თუმცა შევეცდები მაინც ამოვიღო. ნუ შევხედოთ მეორე ჩოთკსაც. კი ბატონო, ნახოთ მეორე ჩოთკიც. არაფერი არ ეტყობა ვიზუალურად ისეთი კატასტროფული. კარგია, ახლა შეგვიძლია იაყორიც ნახოთ, საინტერესოა. ძრავის დაცვა რაში გამოიხატება და ვიზუალურად თუ შეეტყობა ხელსაწყოს. აქვე ვისარგებლებ შემთხვევით და გეტყვით, რომ წინა ვიდეოში გადაღებული ინგკოს ბარგალკა იყიდება. გავყიდი ასე 90 ლარად გავყიდი. ძალიან თუ გაჭირდება საქმე 85-ად შეველევი, იმიტომ რომ მომდევნო პროექტებისთვის ყოველი თეთრი მნიშვნელოვანია, რომ გავაგრძელო ვიდეოების გადაღება. თქვენ როგორც წინა ვიდეოში მოისმენდით, ინგკოს ბარგალკა 60 ლარად არის შეძენილი და გაგიკვირდება თქვა 85 ლარს რატო ვითხოვ. არავის მოტყუებას არ ვაპირებ არაფერს. არ მოყვა დამცავი იმ ბარგალკას, არ მოყვა სახელური. იყო მარტო ბარგალკა, არ მოყვა გასაღები, ასე ვთქვათ. ეს ყველაფერი ცალკე ვიყიდე მერე და ბუნებრივია, ფასი მოემატა ბუნებრივია ამ ყველაფრის გამო. თუ დაინტერესდებით, შემომეხმიანეთ და შემიძლია თბილისში მოგაწოდოთ ან ქუთაისში. დაინტერესების შემთხვევაში შეგახსენებთ, რომ არ არის ინგკო პროფესიონალური მოდელი, სამომხმარებლო მოდელია. დავაკვირდეთ იაყორს
შეიმჩნევა რომ არ არის რიგითი ჩინური ბარგალკის იაგორი იგრძნობა ეს ვიზუალურად რაც ძალიან სასიამოვნოა რომ ასე სერიოზულად უდგებიან საქმეს დნიპრო-ემში შეგახსენებთ რომ დნიპრო-ემი იწყობა ჩინეთში თუმცა ბრენდი არის უკრაინული და იგრძნობა უკრაინული ხარისხი შეგვიძლია ვთქვათ შეგვიძლია დავაბრუნოთ იაგორი თავის ადგილას და ჩავხედოთ საკისარსაც და კბილანასაც აბა როგორ რამ მდგომარეობა საინტერესოა გეტყვით ასევე რომ წინა ვიდეოშიც ნახავდით რომ ქვის საჭრელი დისკი არ გავტესტე ხო არც ამ ვიდეოში არ გვექნება ქვის საჭრელი დისკი ვინაიდან არ მსურს რომ სამომხმარებლო მოდელებზე ქვის საჭრელი დისკი გამოვიყენო და ამით მომხმარებლის შეცდომაში შევიყვანო ვინაიდან სამომხმარებლო ხელსაწყოები სამოყვარულოები ნამდვილად არ არის განკუთვნილი ქვის საჭრელად დნიპრო-ემში გვითხრეს რომ არც ხის ჭრა არ არის რეკომენდებული ამ კუთხის ხერხით თუმცა ცოტას მაინც ცოტა პატარას მაინც დავჭრით ხეს ნუ ნახოთ რამდენად ძლიერი არის ეს ბარგალკა ხო მოსაფერებლად და ვიტრინაში დასადებად შუშაში ჩასაკიდად არავინ არ ყიდულობს ხელსაწყოებს თუნდაც სახლისთვის იყიდო ხელსაწყო მილიონი რაღაცა შეიძლება გამოჩნდეს ხო სახლში დავაბრუნოთ ჩოთქები თავის ადგილას დავაბრუნოთ მეორე ჩოთქით როგორც თანხეთი ცალი აგერ არის შემეშინდა არ დაიგარგოს მეთქი ეს კუთხის ხერხი დნიპრო-ემის ოფიციალურ საფირმო მაღაზიებში ღირს 107 ლარი ვიტყოდი რომ არ არის ცუდი ფასი ყოველ შემთხვევაში 2 თვის წინ ასე ღირდა ვიტყოდი რომ არ არის ცუდი ფასი ნახოთ აბა კბილანად და შემდეგ უკვე კონკრეტული დავალებების შევასრულებინოთ ამ ბარგალკას ბოდიში კუთხის ხერხს უკაცრავად ქართულად კუთხის ხერხი ქვია
ჩემი პირადი დამოკიდებულება ამ კუთხე ხერხის მიმართ არის, რომ ძალიან მომწონს, პრაქტიკული არის, ადვილად მოსახმარია. წონაშიც არ არის კატასტროფულად და უაზროდ მძიმე. დანარჩენი მუშაობაში შეეტყობა აგერ ერთობლივად ვნახავთ ცოტა ხანში. აი გძლები არის, როგორც ჩანს. 1 საათი ხსნი ვერ მოხსენი. ცოტაც არის მოხსენით როგორც იქნა. ხედავთ კბილანას. გავზომოთ კბილანის დიამეტრით მაინც შესაძლოა ეს მონაცემი მნიშვნელოვანი იყოს ზოგიერთი მაყურებლისთვის. კბილანის დიამეტრი არის 25 ზუსტად 27 მმ-ია. ჩავხედოთ აგერ ტაოტი ჯეჯერობით თეთრი არის. არ არის დიდი ხნის ნამუშევარი ბარგარგა. ეხლა უკვე შეგვიძლია ავაწყოთ და უკვე კონკრეტული დავალებები შევასრულოთ. ეს ჩემთვის არ არის პირველი კუთხე ხერხი მეგობრებო, რომელიც შევიძინე. ქონდა ჩინური დევალდი, სულ პირველი, რომელიც დავწვი მალე. ჩემი მთლად ჩემი ბრალი არ იყო, მაგრამ მეც დავეხმარე ცოტა. შემდეგ მქონდა ვიქტორის ბარგალკა, გეცოდინებათ ფირმა ვიქტორი. 180 მმ-იანი დისკით, თუმცა ისიც დაიწვა. და ზუსტად რატომაც არ ვტესტავ ბეტონის საჭრელი და ქვის საჭრელი დისკებს, ბეტონის ჭრაზე გავაფუჭე ზუსტად ის ვიქტორის კუთხე ხერხი. ამიტომ არ მინდა რომ წამახალისებელი იყოს ჩემი მოხმედება, ასე ვთქვათ, ვინც სამოყვარულო ხელსაწყოებს შეიძენს და გააფუჭოს ხელსაწყო. მე ამაში ბოდიში და ვერ დაგეხმარებით და ვერ წაგახალისებთ. ეს არის მესამე კუთხე ხერხი ჩემი, რომელსაც ჯეჯერობით მადლიერი ვარ და კმაყოფილი ვარ. არ მოუწია უკმაყოფილების საბაბი ჩემთვის. რაღაცა პერიოდის განმავლობაში მქონდა ასევე რუსული საბჭოური წარმოების ლეპსეს ბარგალკა 230 მმ-იანი დისკით.
რომელიც არ იყო ცუდი ბარგალკა პირდაპირ ვიტყვი. თანამედროვე ანალოგებს ზოგიერთებს ჯობდა კიდეც რაღაც გარკვეულ ასპექტებში. თუმცა ისიც დაიწყო ბოლოს ცუდად დაამთავრა მოღვაწეობა სამწუხაროდ. ავაწყოთ უკვე ჩვენ ბარგალკა და საქმეს შევუდგით. გვაქვს დამცავი, გვაქვს სახელური. ცოტა გასწორება უნდა დამცავს, ცუდად არის მოგებული. გავასწოროთ. გასწორდა დამცავი. წინა ვიდეოშიც დავაკვირდი ამ საკითხს, ახლაც დავაკვირდეთ, ხედავთ რომ ჩაჭრილები აქვს, რაც როგორ ქვია მარტივებს ქვის მოხსნას და უფრო შედარებით დაზღვეულები ვართ დისკის გაჭედვისაგან. მოგეხსენებათ დისკი თუ გაიჭედა, მე უნდა რომელიმე სპოტზე უნდა შეხვიდე და ცოტა ჯანზე მოხვიდე რომ მოხსნა ის გაჭედილი დისკი რამენაირად. თან უნდა ეცადო რომ ბარგალკა არ გააფუჭო. მოკლედ საწვალებელი ამბავია და კარგია რომ აქვს ესეთი ჭრილები. სიტყვა მოიტანა და აგერ არის ჩინური დევალტის ხედავთ რომ არა აქვს ყბილები და არანაირი ჭრილი არ აქვს და მადლ საკმაოდ ხშირად იჭედებოდა ხოლმე დისკი და გამაწვალა ძალიან ერთი სიტყვით. ასე რომ ბარგალკის შეძენისას, კუთხთა ხერხის შეძენისას ესეთ დასაკვირვებელი გარემოება არის. ეხლა უკვე ნელა გადავიდეთ ხელსაწყოს გატესტვაზე. შეგვიძლია ჩავრთოთ ხელსაწყო. გაგრილების სისტემა აქვს ძალიან კარგი ამ კუთხთა ხერხს. ჰაერის საკმაოდ ძლიერ ნაკადს უბერავს, ძალიან ძლიერსაც კი ვიტყოდი. ხედავთ აგერ უზარმაზარი საჰაერო აქვს, აგერ გვერდზეც საჰაეროები აქვს. რეკომენდაცია არის რომ მუშაობის დროს ეს სახელურები ხელით არ დაუფაროთ ასე. ჯობია ახლა მოვკიდოთ ხელი და საჰაეროები თავისუფალი იყოს. ასევე რეკომენდაცია არის რომ ბარგალკას რომ კუთხთა ხერხს რომ გამოვრთავთ, სანამ იაყური ბოლომდე არ მორჩება ტრიალს, არ დავდოთ ჭუჭყიან ზედაპირზე. იმიტომ რომ ჰაერის ნაკადმა შეიძლება ნაწილაკები შეიტანოს და იაყური დააზიანოს. იაყურის შეცვლა და შოვნა კიდე მოგეხსენებათ ჩვენ ქვეყანაში საკმაოდ საწვალებელი და სატანჯი ამბავი არის. ეხლა უკვე დავიწყოთ ნელა გატესტვა. ჩოთკი გავტესტოთ. ჩოთკი. საინტერესოა როგორ იმუშავებს. ნახოთ აბა. აგერ არის ძველი და ჟანგული ქლივი საკმაოდ სავალალო მდგომარეობაში და ვნახოთ როგორ გავამკლავდება ჩვენი GS 100 ამ გამოწვევას. მაინტერესებს მეც რა თქმა უნდა და ვნახოთ აბა რა იქნება და როგორ იქნება.
ხედავთ რომ ჟანგის ზედაფენა მოშორდა იდეალურად საკმაოდ გაასუფთავა ეხლა უკვე დანარჩენი დისკებიც შევამოწმოთ და გავტესტოთ ასე ვთქვათ საინტერესო იქნება როგორი მუშაობს რამენაირად მოხსნათ იქნება ლუჩის გარეშე ცოტა ნელი მოხსნილია სახეხი დისკი ვნახოთ აბა როგორი მუშაობს ეს დისკი ცოტა ძველი არის და პირდაპირ შეიძლება ითქვას ვერაფერი შემატა საქმეს პირდაპირ ვიტყოდი შეგვიძლია გავტესტოთ ესეთ სახეხი ნახოთ როგორი მუშაობს შემდეგ ხელით გამოვიყენებთ იმავე სახეხს. საინტერესოა ხელი როგორი მუშაობს. ჯერ ახ გავტესტოთ. ხედავთ ვიდეოში ჩანს რა მდგომარეობაში არის უკვე არ არის იდეალურად გაპრიალებული რა თქმა უნდა ცოტა ბევრი მუშაობა ჭირდება ამ საქმეს თუმცა დამაკმაყოფილებელი არის მაინც ასე ვფიქრობ მე ყოველ შემთხვევაში დანარჩენი თქვენი გადასაწყვეტია შესაძლოა არც და მეთანხმოთ ეხლა ჭრაზეც შევამოწმოთ ცოტა როგორ დაჭრის აგერ ბატონო გადავჭრათ ვნახოთ რა სიზავს სისქე რამდენი აქვს ამ მეტალს ვნახოთ ორი 204 2 სანტიმეტრი და 4 მილიმეტრი უბრალოდ. ნახოთ როგორ გავამკლავდება ამ გამოწვევას საინტერესოა. ნახოთ აბა
როგორც ხედავთ, ეს არის უშუალოდ დნიბროემის საჭრელი დისკი, მეტალის საჭრელი დისკი. 1.6 სისქის. არის ასევე 1.2 სისქის დისკებით. დნიბროემ ჯორჯია არის Facebook-ზე ჯგუფი. შეგიძლიათ შეხვიდეთ, შეუყვეთოთ, აქვთ ადგილი მიტანის სერვისით. გაგიწევენ კვალიფიციურ კონსულტაციას ასევე. ვიტყოდი, რომ ერთ-ერთი ყველაზე აწყობილი თუ ყველაზე აწყობილი არა სისტემა აქვს დნიბროემს საქართველოში. სერვისი ცალკე თემაა, დნიბროემის სერვისი ცალკე მიუძღვნი პატარა ვიდეოს, იმიტომ რომ ეს ისეთი საკითხია, რომ აუცილებლად სურს ვისაუბრო ამაზე. პირადადაც მქონია შეხება და მაქვს გამოცდილება. ახლა კი ვნახოთ აბა მეტალს როგორ გავამკლავდება. ვიტყოდი, რომ ღირსეულად გავამკლავდა ამ დავალებას. ხედავთ აგერ კარგად ხელიერი მეტალი დამეტყვა ხელი. ცოტათი. პრინციპში მეტალთან დაკავშირებით გავარკვიეთ ყველაფერი უკვე. ეხლა უკვე შეგვიძლია ხის საკითხი გავარკვიოთ. უზარმაზარი საჰაეროების გამო ცოტა ძნელი არის ამ ბარგალკის გაცხელება, თუმცა რეკომენდაცია არის ახაც, რომ დღეში მხოლოდ 4 საათი ვამუშაოთ, საათში 15 წუთიანი შესვენებით. რაც განაპირობებს ხელსაწყოს ხანგრძლივ სიცოცხლის უნარიანობას. ნახოთ ჭრალე როგორ იმუშავებს, საინტერესო იქნება. ნახოთ. ნახეთ, აბსოლუტურად სუფთად გაჭრა, ოდნავაც არ დაუწვია. თუმცა ხის სისქეც, რა თქმა უნდა, გასათვალისწინებელი იქნება. ოდნავ სქელი რომ ყოფილიყო, ეს ხე ალბათ გაუჭირდებოდა გადაჭრა უკვე და ოდნავ დაწვავდა. შევამოწმოთ აგერ ჩემი ვარაუდი. ნახოთ რა მოხდება. აგერ ჩავხედოთ, აი ოდნავ უკვე დამწვარი არის. ასე რომ ხის სისქე გასათვალისწინებელი ფაქტორი არის.
ეს ყველაფერი არ არის გარკვეული საკითხები კიდევ მაინტერესებს მე პირადად და ნახოთ აბა ხელზე როგორ იმუშავებს გავწმინდოთ პატარა ფიცარი სახელი და ხელოთ უცხებ ნახოთ რა გამოვა ამ საქმიდან და მყარად დავაფიქსიროთ ნახოთ აბა აგერ თქვენს ხედავთ რომ შვენიერი შედეგი არის ჩემი გადმოსახედიდან ასე ვიტყუდი ცოტა კიდე დავიმუშაოთ არ არის პრობლემა არანაირი აგერ ხედავთ თქვენს ვიდეო ხმა ხანგრძლივი გამოვიდა ძალიან თითქმის წინა ვიდეოს ორ მაგი რაოდენობით არის თუმცა წინა ვიდეოში ბევრი საინტერესო საკითხი გამომჩა და დღევანდელ ვიდეოში ვცდილობდი რომ მაქსიმალურად დამიფარა ყველა საკითხი რა თქმა უნდა მე ვერ დაგავალდებულებთ თქვენ რომ ნახევარსაათიან ვიდეოს ბოლომდე უყუროთ არც მაქვს ამის სურვილი რომ ვინმეს რავი დავავალდებულო მომდევნო ვიდეოში ვაპირებ ჩინური მატყუარა დევალტი ასე ვთქვათ მატყუარა დევალტის დრელი გავტესტო მომდევნო ვიდეო დაიდება 3-4 დღეში არ მინდა დამავიწყდეთ დღეს ვამარტი არის მინდა მოგილოცოთ ქალბატონები თუ უყურებენ ჩვენს ვიდეოს სასიამოვნო არის გილოცავთ ქალბატონებო თუ არა და ბატონებო მეგობრებო გილოცავთ თქვენ ჩემი პირადი დამოკიდებულება არის ესეთი რომ ქალის გარეშე ფასი არ აქვს ისევე როგორც ქალს კაცის გარეშე მოგეხსენებათ თავიდან ღმერთმა ადამის შექმნა თუმცა აღმოჩნდა რომ ადამი ევას გარეშე არ გამოდიოდა ასე ვთქვათ და დაწუნებული ვარ ანალოგიურად ჯერევა რომ შეექმნა ღმერთს ადამის გარეშე არ გამოვიდოდა ეს საკითხი ასე რომ გილოცავთ მიულოცეთ თქვენს ქალბატონებს ჩაეხუდეთ და მოეფერეთ ადამიანის ცხოვრება ხანმოკლე არის თუმცა გახსოვდეთ რომ სიყვარული გადაცვალების შემდეგაც გრძელდება სიყვარული მარადიულია გილოცავთ კიდევ ერთხელ მომდევნო ვიდეომდე გემშვიდობებით კარგად ბრძანდებოდეთ